საღამოშვიდობის ეთერშია გადაცემა სამკუთხედი, სტუდიაში ნინო ჯაფიაშვილი და ეკა კვესიტაძე მუშაობენ. დღეს ჩვენი საუბრის თემა რელიგიის და პოლიტიკის ურთიერთობა, ძირითადად. რაზე მიუთითებს მართლმადიდებელი ეკლესიით მანიპულირების ტენდენცია ქართულ პოლიტიკაში? პოლიტიკოსები ემსახურებიან ეკლესიის ინტერესებს, თუ პირიქით პოლიტიკოსები იყენებენ ეკლესიის ავტორიტეტს თავისი მიზნებისთვის. ამ თემაზე ჩვენ ქრისტიან-დემოკრატიული პარტიის ლიდერთან ვისაუბრეთ. სამკუთხედის სტუმარი დღეს გიორგი თარგამაძეა. საღამოშვიდობისა გიორგი, სანამ ჩვენ გადავიდოდეთ ძირითად თემაზე, პრეზიდენტმა რამდენიმე წუთის წინ მოუწოდა ოპოზიციას, რომ გაერთიანდეს ქვეყნის უსაფრთხოების საკითხის გარშემო და ერთად იმსჯელონ ამ თემასთან დაკავშირებით. თქვენი პირველი კომენტარი პრეზიდენტის მოწოდებაზე რა არის? მე ვფიქრობ, არც ოპოზიციას, არც ქართულ საზოგადოებას პრეზიდენტის განსაკუთრებული სპეციალური მოწოდებები საგარეო აგრესიისაგან თავის დაცვის კუთხით არ ჭირდება. ქართული საზოგადოება იმ მომენტში, იმ კრიტიკულ ვითარებაში, რომელიც იქმნება ხოლმე ასე დროს, თავის ერთიანებას ყოველთვის ავლენს, რაც შეეხება დიალოგისკენ მოწოდებას, მე მიმაჩნია, რომ მას ძალიან მცირე დოზა დაჰკრავს გულწრფელობისა. საერთოდ მიმაჩნია, რომ მთელი ეს პროცესი, რომელიც ახლა მიმდინარეობს აფხაზეთის მიმართულებით, ოდნავ შეიცავს ხელოვნურად სიტუაციის დაძაბვის ნიშნებს და ხდება მანიპულირება. მიმაჩნია, რომ საგარეო საფრთხით მანიპულირებას აქვს ადგილი ქვეყნის შიგნით არსებული პოლიტიკური პრობლემების თვალსაზრისით. როდესაც თალსახად დოკუმენტი არის დადებული, რომელიც ისახავს მიზნად ამ ტერიტორიების ანექსიას, რომელსაც ძალიან მწვავე განცხადებები გააკეთა საერთაშორისო თანამეგობრობის ქვეყნებმა. რა მანიპულირებაზე ლაპარაკობთ ამ შემთხვევაში? საერთოდ ემთხვევა ამ შემთხვევაში რუსეთის პირველი პირის თქვენ გარიგებაზე ლაპარაკობთ პუტინსა და გარიგებაზე საუბარი, იცით, სიმართლე გითხრათ, რაიმე ტიპის პირდაპირი გარიგება რო არსებობდეს, ამაში ეჭვმეპარება, თუმცა შეიძლება არსებობდეს ინტერესი და თანხმობა. ასეთი რამე პოლიტიკაში ხშირად ხდება ხოლმე, მიუხედავად პიროვნებების მიერ ერთმანეთის სრული მიუღებლობისა არის ზოგადი პოლიტიკა და ამ შემთხვევაში რუსეთს ჭირდება იმისთვის, რომ კოსოვოს გადაწყვეტილების შემდეგ თავის ქვეყანას აჩვენოს, თუ როგორი პრინციპული არის და თამამი ნაბიჯების გადადგმის თვალსაზრისით საქართველოს დამემართებაში. პრეზიდენტ სააკაშვილს და მთლიანად ნაციონალურ ხელისუფლებას ძალიან აწყობს ამ საგარეო საფრთხით მანიპულირება წინასაარჩევნოდ. ეს როგორც წესი ასე ხდება ხოლმე, მაშინ, როდესაც საქართველოს მნიშვნელოვანი პოლიტიკური თარიღი გახლოვდება ამ შემთხვევაში საპარლამენტო არჩევნებში. სპეციალურად წინასაარჩევნოდ რო სააკაშვილმა პუტინი ამას აკეთებს თავის გულისთვის და რუსეთის მთავრობა თავის გულისთვის. ლოგიკა მაინც გაუგებარია. ლოგიკა კანცელარიაში. არა, მე არ მივალ, მე ვთვლი, რომ როცა საუბარი არის დიალოგზე, ამ შემთხვევაში ამ დიალოგს უნდა ჰქონდეს აზრი, ამ შემთხვევაში ნდობის ფაქტორის აღდგენას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და თუ საუბარია იმაზე, რომ ჩვენ ერთად უნდა დავიცვათ ის საერთო ღირებულებები, რომელზეც საუბრობდა პრეზიდენტი სააკაშვილი და უპირველეს ყოვლისა სწორედ დემოკრატიულ ფასეულობებს გულისხმობდა, დემოკრატიის თვალსაზრისით ქართულ ოპოზიციას ძალიან ბევრი საფუძვლიანი პრეტენზია აქვს საქართველოს პრეზიდენტის მიმართ. გიორგი, თქვენ გააგზავნეთ პირველი გზავნილი რუსეთში. თქვენ თქვით, რომ საქართველოს თვითმიზანი არ იქნება ნატოში გაწევრიანება, სხვა ევროპულ სტრუქტურებში გაწევრიანება. განიხილავთ თუ არა თქვენ თავს როგორც პოლიტიკურ პარტიას, რომელიც შეიძლება გახდეს პრორუსული ორიენტაციის? ჩვენ ვართ ქართულ ინტერესებზე ორიენტირებული პოლიტიკური პარტია. საერთოდ ეს სიტყვა შეხამება ქართულ პოლიტიკაში დღეს ძალიან მოგებიანი გახდა, რადგან ყველა ამას იძახის, ხო, მაგრამ მე შემიძლია გითხრათ სრულიად თამამად, რომ დღეისათვის ჩვენ შეხედულებით ევროატლანტიკურ სივრცეში საქართველოს ინტეგრაციას ალტერნატივა არ გააჩნია, თუმცა წინააღმდეგი ვართ როგორც ქართულ პოლიტიკაში, ასევე ქართული საზოგადოების ცნობიერებაში იმ სტერეოტიპის ჩამოყალიბებისა, რომ თვითმიზანი უნდა იყოს ნატო და ნატო არის ჩვენი ყველა პრობლემის და ყველა დაკეტილი კარის გასაღების მომრგები. მე დავაზუსტებ უბრალოდ ნინო და ახლა გავიმეორებ შეიძლება იმას, რის თქმასაც თქვენ აპირებდით, რომ ჩვენ ვთვლით, რომ საქართველოსთვის თვითმიზანს არ უნდა წარმოადგენდეს არცეთ პოლიტიკურ ან სამხედრო პოლიტიკურ გაერთიანების წევრობა. ჩვენ გვაქვს რამდენიმე სახელმწიფოებრივი მიზანი. უსაფრთხოების გარანტია ზუსტად ამას გეტყვით. როგორ შეიძლება მეზობელი რუსეთისგან გვაქვს 4 ძირითადი გარანტიები, თუ კი ეს არის ქვეყანა, რომელსაც ანექსირებული აქვს საქართველოს ტერიტორიები და მის ინტერესებშია საფრთხეების შექმნა საქართველოს. ჯერჯერობით ჩვენ ამ გარანტიებს ვერ ხედავთ, სწორედ იმის გამო, რომ ამ თემებზე სერიოზული და შინაარსობრივი საუბარი ჯერჯერობით შეუძლებელი არის ჩვენი ქვეყნისა და რუსეთის პირველ პირებს შორის. დღეს ამ ეტაპზე ამის რესურსს ჩვენ ვერ ხედავთ. ფაქტია, რომ სააკაშვილი კვლავ პრეზიდენტია, პუტინი კვლავ პრეზიდენტია. ნაწილობრივ სააკაშვილი ნამდვილად არის პრობლემა, რადგანაც რუსეთი სააკაშვილის ადგილას, ბატონ გიორგი, რას გააკეთებთ ამ კონკრეტულ სიტუაციაში? თავ შევიკავებდი ისეთი
შინაარსის რიტორიკისაგან, რომელმაც პიროვნულად გაართულა ურთიერთობები საქართველოსა და რუსეთის ხელისუფლებას შორის და პიროვნული შეურაცხყოფების შემდეგ ასეთი ტიპის ურთიერთობების ჩამოყალიბება რთულია. მეორე რუსეთის მხრიდან დამეთანხმებით დუმის დეპუტატები ყოველდღე აკეთებენ შეურაცხყოფელ განცხადებებს საქართველოს ხელისუფლების მიმართ. ეს არის ერთადერთი რამაც გაართულა და ამის გარეშე თქვენ ფიქრობთ, რომ რუსეთი დათმობდა აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთს? სამწუხაროდ საქართველოს ხელისუფლებას და მის პირველ პირს არ აქვს სანდო პოლიტიკური მომლაპარაკებლის რეპუტაცია საერთაშორისო ორგანიზაციებში. შეიძლება ახლა ვინმეს მოეჩვენოს, რომ რაღაცას ისეც ვამბობ, რაც აქამდე არ გაუგია, მაგრამ ამაზე ბევრს საუბრობენ, მათ შორის საერთაშორისო ექსპერტები. ამ შემთხვევაში რუსეთი ნამდვილად არ არის გამონაკლისი და დროა საქართველოში მოვიდეს ისეთი ხელისუფლება, რომელიც მოახერხებს პრობლემების მოგვარებას და არა პრობლემების დახმარებას. როგორ ბატონ გიორგი, საქართველოს მოსახლეობა, როგორ უნდა მოაგვაროთ? თქვენ როგორ მოაგვარებთ? საქართველოს მოსახლეობა თავის ხელისუფლებას ირჩევს იმისთვის, რომ პრობლემები მოუგვაროს და არა მუდმივად ილაპარაკოს ამ პრობლემების არსებობას. მე მიმაჩნია, რომ რუსეთს და საქართველოს ამ რეგიონში და ორივე სახელმწიფოს შიგნით აქვს საერთო ინტერესები და ეს ინტერესები უკავშირდება რუსეთის სამხრეთ საზღვარზე მშვიდობას და მე ვფიქრობ, რომ რუსეთისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ერთიანი, მშვიდობიანი, სტაბილური საქართველო. საქართველოსთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ჩრდილოეთ საზღვარზე მშვიდობიანი და სტაბილური. მაგრამ მისი პოლიტიკა ემსახურება საქართველოს სტაბილურობას? მისი პოლიტიკა ამ ეტაპზე არ ემსახურება და არც მოემსახურება, სანამ ჩვენ ვერ მოახერხებთ ჩვენს უპირველეს მოკავშირეებთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ევროპის სახელმწიფოებთან ერთად რუსეთთან საერთო ენის გამონაკლისს. რუსეთთან ურთიერთობების დარეგულირებისთვის ნატოს დათმობდით? რუსეთთან ურთიერთობების დარეგულირებაც თავისთავად თვითმიზანი არ უნდა იყოს. როგორც კი ჩვენ მივიღებთ გარანტიას, პირდაპირ პასუხს გეუბნებია ძალიან გთხოვთ, პირდაპირ პასუხს გეუბნებით. რუსეთთან ურთიერთობის დარეგულირებაც არ არის თვითმიზანი, ისევე როგორც ნატოში გაწევრიანება. თუ კი მე რომელიმე მიმართულები დავინახავ რეალურ გარანტიებს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის, ქვეყნის უსაფრთხოების გარანტიების, დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერების და ჩვენი მოსახლეობის სოციალურ-ეკონომიკური კეთილდღეობის გაუმჯობესების, მე მზად ვარ ამ შემთხვევაში ვიფიქრო ამას. თქვენი აზრით რუსეთი დაგვიბრუნებს აფხაზეთსა და ნატოზე ოსეთს? არ უნდა ვთქვათ, ნატოსთან ურთიერთობა ჩვენ ძალიან ინტენსიურად უნდა გავაგრძელოთ და ეს შეიძლება იყოს ერთი გზა საიმისოდ, რომ რუსეთთან ჩვენ მოახერხოთ ძალიან საინტერესო პოლიტიკური ვაჭრობის განხორციელება. ბატონ გიორგი, კიდევ ერთ კითხვას დავსვამ ამ თემასთან დაკავშირებით. როგორ აპირებთ რუსეთთან მოლაპარაკებების უკეთესად წარმართვას, ვიდრე ამას საქართველოს ხელისუფლება აკეთებს, როდესაც თვითონ რუსეთი არ არის არც სამართლიანი სახელმწიფო, არც დემოკრატიული სახელმწიფო, არც სახელმწიფო, რომელიც ითვალისწინებს საერთაშორისო შეთანხმებებს, დემოკრატიულ ღირებულებებს. როგორ აპირებთ ამის გაკეთებას ასეთ არასანდო და არაპოპულარულ პარტნიორთან? დემოკრატიულ ღირებულებებზე აპელირება საერთაშორისო ურთიერთობებში, როგორც წესი, არის ძალიან არაპროდუქტიული, არის ბევრი სახელმწიფო, რომელიც საკმაოდ არადემოკრატიულია, მაგრამ იგივე ამერიკის შეერთებული შტატები, ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორი, მშვენივრად ახერხებს მათთან ურთიერთობის დალაგებას და სტრატეგიულ პარტნიორობას. მე მიმაჩნია, რომ ორმაგი სტანდარტები არ უნდა ქონდეს. კარგი ურთიერთობები აქვს, მშვენიერი ურთიერთობები აქვს ერთმანეთთან, თუმცა მე აქვე გეტყვით, რომ მართალია რუსეთი ავტორიტარიზმის ხარისხით ნამდვილად ვერ შეედრება საქართველოს. ამ თვალსაზრისით საგრძნობლად წინ ვარ, თუნდაც იმის გამო, რომ მე დღეს სტუდიაში ვზივარ, მაგრამ ვერ ვიტყოდი, რომ ჩვენ ძალიან შორს ვართ წასულები, ქვეყანაში არის სახელმწიფო ცენზურა, მათ შორის მედიაზე. შესაბამისად, მე არ ურჩევდი არავის და მათ შორის არც საქართველოს ხელისუფლებას, რომ ძალიან თანამი განცხადებები აკეთოს საქართველოს ძალიან შორ წასულობაზე დემოკრატიული სისტემის შენებების კუთხით. თქვენს დოკუმენტში, პროგრამაში გიწერიათ, რომ თქვენთვის ამოსავალი წერტილი არის თავისუფალი საზოგადოება. იქნებ კიდევ ერთხელ დაგვიკო კონკრეტულად რას გულისხმობთ თავისუფალ საზოგადოებაში, თქვენთვის რას ნიშნავს თავისუფალი საზოგადოება და რა პრინციპებს ემყარება ის? თავისუფალი ადამიანი უნდა გრძნობდეს თავს კომფორტულად სისტემაში. სისტემა თავისთავად გულისხმობს უპირველეს ყოვლისა თავისუფალ მედიას, გულისხმობს თავისუფალი არჩევანის უფლებას, გულისხმობს თავისუფალ სასამართლოს და იმ სახელისუფლებო შტოების სრულ დამოუკიდებლობას ერთმანეთისაგან, რომელიც უნდა უზრუნველყოფდეს ქვეყანაში ურთიერთკონტროლის და ურთიერთბალანსირების სისტემის ფუნქციონირებას. სრულად დამაკმაყოფილებელია, ბატონ გიორგი, მაგრამ იყავით თუ არა იგივე პრინციპების ერთგული, მაშინ როდესაც ასხან აბაშიძესთან ერთად იყავით? მე ამ კითხვას ხადია ველოდი, ყოველთვის ველი ხოლმე. ვიყავი, შემიძლია მოგიყვანოთ ბევრი მაგალითი იმისა, როდესაც მე ჩემი საქმიანობით, ჩემი პროფესიული საქმიანობით მათ შორის კონკრეტული კითხვა, ასხან აბაშიძე იყო თუ არა დემოკრატი მმართველი ადამიანი, რომელთანაც მუშაობა თქვენთვის იყო კომფორტული?
ჩემთვის მასთან მუშაობა იყო კომფორტული, მუშაობის იმ ეტაპზე, როცა ჩვენ ერთად მუშაობდით, სანამ ჩვენი პოლიტიკური შეხედულებები ერთმანეთისაგან გაიყოფოდა, მე ვიყავი პრესამსახურის უფროსი. შემიძლია გითხრათ თამამად, რომ ჟურნალისტთა აბსოლუტურ უმეტესობას თუ ყველას არა, ჰქონდა საშუალება მასთან ურთიერთობის, ჰქონდა საშუალება მისთვის კითხვების დასმის და ასე შემდეგ. ეს არის მედიის თავისუფლების ხარისხის გამსაზღვრელი. ერთ-ერთი გამსაზღვრელი. ერთ-ერთი ის ფაქტი, რომ ჟურნალისტებს არ ჰქონდა საქართველოში პრეზიდენტ სააკაშვილთან ბრიფინგზე დასწრების საშუალება არ აქვს ჟურნალისტებს, ყოველ ორ შაბათს იმავე ასლანაბაშიძესთან ნებისმიერ ქართულ და არაქართულ ჟურნალისტს ყოველგვარი აკრედიტაციის გარეშე შეხვედრა კითხვის დასმა. რომლის მმართველობის ქვეშ, უკაცრავად ნინო, რომლის მმართველობის ქვეშ ჟურნალისტები გაიცნდნენ დევნას, თუ არ ჩავთვლით აჭარის ტელევიზიას, რომლის მმართველობის ქვეშ დაიხურა 25 არხი, რომლის მმართველობის ქვეშ არ გადაიცემოდა იქ რუსთავი 2, რომლის მმართველობის ქვეშ ჩვეულებრივ ადამიანებს არ ქონდათ საშუალება რომ გამოეთქვათ თავისი აზრი და ეშინოდათ ამ აზრის გამოთქვის, ეს იყო ადამიანი, რომლის მმართველობის ქვეშ იყო უკანონო პატიმარი ასანიძე და რომელიც შემდეგ ევროსასამართლომ გაამართლა, როდესაც მასთან იყავით თუ არა თავისუფალი საზოგადოების პრინციპების ერთგული. მე შემიძლია ნაწილ თქვენ ჩამოთვლილ მაგალითებს დაგეთანხმოთ, რაც შეეხება უკანონო პატიმარს, რაც შეეხება ყველა დანარჩენ ფაქტს, მათ შორის რუსთავი 2-ის მაუწყებლობას, იყო მცირე წყვეტა, რომელიც ჩემი ჩარევის შემდეგ სხვათა შორის მახსოვს მაშინ ბატონი ეროსკის მარიშვილის ჩამს. ეს არ იყო ტექნიკური პრობლემა და სწორედ ტექნიკური პრობლემა რო არ იყო, ამიტომაც გახდა საჭირო ჩემი ჩარევა, თორე სხვა შემთხვევაში სხვა ადამიანების მეშვეობით მოხერხდებოდა მაუწყებლობის აღდგენა. არც რუსთავი 2-ს ქონია მაუწყებლობის პრობლემა და არც ადამიანებს ქონიათ რაიმე პრობლემები საკუთარი აზრის გამოთქმასთან დაკავშირებით. და ამის მაგალითი იყო ის წლები, როდესაც საქართველოს მასშტაბით ტელევიზიით იქნებოდა თუ გაზეთის მეშვეობით, ასლანაბაშიძის კრიტიკის საშუალება ჰქონდა ყველას. რაც შეეხება თავად ასლანაბაშიძის აჭარაში და აჭარის ტელევიზიით, სადაც მათ შორის აჭარის ტელევიზია. თუმცა აჭარის ტელევიზიას მაშინ უბრალოდ არ შეეძლო მისი გამოსვლის აჭარის ტელევიზიას, ეს იყო მითიური ამბავი, რომ არც ერთი მისი გამოსვლა არ იყო შეკვეცილი და მთლიანად ხდებოდა მისი გამოსვლის ტრანსლირება. იცით რას გეტყვით, რომ მე მუშაობდი აჭარის ტელევიზიაში და ამ მოკვეცაზე მე არ მემუშავია. თუ ჩემს შემდეგ ვინმეს ქონდა ამ თვალსაზრისით რაიმე პრობლემები, მე მათ ნაცვლად ვერ ვისაუბრებ. მე შემიძლია გითხრათ აბსოლუტურად ღიად, რომ თუ გახსოვთ ბატონ ასლანაბაშიძესთან ჩაწერილი ინტერვიუ, გახსოვთ კასეტები რო წამართვეს, რო ჩამომართვეს, თქვენ მაშინ პრეს-მდივანი იყავით ბატონი აბაშიძის და არ დამიბრუნეს ის კასეტები დღემდე. შეიძლება მე მაშინ ამერიკული ორგანიზაციის წარმომადგენელი ვიყავ. ყოველ შემთხვევაში მე ყველანაირად ვცდილობდი, რომ ასეთ სიტუაციებში სიტუაცია მალე განუხტულიყო და თუ კი ვინმე რაიმე პრობლემას ქმნიდა ამ თვალსაზრისით, მე მიმაჩნია, რომ ის იყო ამ შემთხვევაში. ასლანაბაშიძემ ჩამოგართვათ კასეტები? მისი მითითებით უშუალოდ. შეიძლება. ყოველ შემთხვევაში ბევრი იყო ისეთი ადამიანი, რომელიც თვით შემოქმედებას ეწეოდა. მაგრამ რა გიამაყებათ, როდესაც ამბობთ, რომ მე ამაყება ყოველი წელი, რომელიც გავატარე ასლანაბაშიძესთან. რა გიამაყებათ? ძალიან მნიშვნელოვანი საქმე გაკეთა ამ პერიოდში, მათ შორის აჭარაში. მე ვთვლი, რომ იმ დროს საქართველოში დემოკრატიის პრობლემები, იმ დროს დემოკრატიის პრობლემები იყო მთელ საქართველოში. იმ დროს დემოკრატიის პრობლემები იყო მთელ საქართველოში. მე ვთვლი, რომ იმ პერიოდში ასლანაბაშიძემ შეასრულა პოზიტიური როლი ქართულ პოლიტიკაში. დაწყებული სამოქალაქო ომის ტალღის შეჩერებით თავის ტერიტორიაზე შეიძლება ვინმესთვის ძველი იყოს და მნიშვნელოვანი, მაგრამ მაშინ როდესაც მთელი საქართველო გადაიბუქა, გადაიწვა და ადამიანები ხოცებოდნენ, აჭარაში მსგავსი რამე არ ყოფილა. ამის შემდეგ იყო პრობლემები, როდესაც ამ ადამიანმა ამ შემთხვევაში ასლანაბაშიძემ ვერ მოახერხა უკვე ახალ პოლიტიკურ სიტუაციაში სწორად გარკვევა და მე მიმაჩნია, რომ ეს იყო სწორედ ის პერიოდი, როდესაც მას უნდა გადაედგა ნაბიჯები ადგილზე დემოკრატიული მიმართულებით. მან დაუშვა შესტომები, შესაბამისად არის ის პოლიტიკური შედეგი, რომელიც დღეს დგას საქართველოში, კონკრეტულად მასთან მიმართებაში. თუმცა მე ვთვლი, რომ ასლანაბაშიძე არ იყო იმაზე უფრო ნაკლებად დემოკრატი, ვიდრე იყო ედუარდ შევარდნაძე და ნებისმიერ შემთხვევაში ქვეყანაში დემოკრატიული პროცესების იმპულსი უნდა მოდიოდეს ცენტრიდან და სანამ ცენტრში იქნება მიდრეკილებები ტოტალიტარიზმისკენ, ავტორიტარიზმისკენ, რეგიონებში ყოველთვის შეიძლება იყოს ასეთი ტიპის პრობლემები. მე შემიძლია ტოტალიტარიზმი იყო, ავტორიტარიზმი თქვენ ემსახურებოდით გადავიდეთ რელიგიაზე. ვებრძოდი სწორედ საქართველოს აღორძინების მეშვეობით, ვებრძოდი შევარდნაძის რეჟიმის დასუსტებას და სწორედ ასლანაბაშიძემ და საქართველოს აღორძინებამ, არა მარტო აბაშიძესთან, ბატონ ვახტანგ ბოჭორიშვილთან, ბატონ აკაკი ასათიანთან, მუხრან მაჭავარიანთან, სხვებთან და სხვებთან, ეს იყო სწორედ ის პარლამენტი, სადაც საქართველოს აღორძინებამ მოახერხა შევარდნაძის რეჟიმის დასუსტება და შემდეგ უბრალოდ მივიღეთ ერთწლიანი ვითომ ოპოზიციონერობის თამაში, რომელიც დაამთავრდა გვარდების რევოლუციით. ხალხი გამოაგზავნა
იმისათვის რომ სამწუხაროდ მე შევარდნაძის რეჟიმი გადარჩენილი იყო. სამწუხაროდ სწორედ მანამდე გაიყო ჩვენი გზები და ამ დროს წელიწადნახევარი ჩვენ უკვე საერთო პოლიტიკური არათუ ხედვა არ ქონდა. მე ვიყავი უკვე აბსოლუტურად სხვა რეჟიმში, არათუ მასთან ურთიერთობის, მე პარლამენტის დავტოვე, სწორედ ამის გამო მანამდე ჯერ კიდევ გახსოვთ, რომ დავტოვე დეპუტატობის მანდატი. შიდა უთანხმოება გამოწვეული იყო სწორედ ამის გამო, თორე განსხვავებით ზოგიერთი დღევანდელი პოლიტიკოსებისაგან სიების შედგენის გამო მაშინ არ ადგილობრივი არჩევნებით უკმაყოფილო იყო ასლან აბაშიძე. ადგილობრივი არჩევნები 8 თვით ადრე ჩატარდა, ვიდრე მე მივიღებდი ამ გადაწყვეტილებას. ამ თემასთან დაკავშირებით გადავიდეთ თქვენს პროგრამაზე და გადავიდეთ ეკლესიის თემაზე. თქვენ ამბობთ, რომ ითხოვთ სახელმწიფო თუ ოფიციალურ რელიგიად მართლმადიდებლობის გამოცხადებას. მოდი დავაზუსტოთ, სახელმწიფო თუ ოფიციალურ რელიგიად. ოფიციალურ რელიგია ჩვენ კანონმდებლობით მოიხსენება ყველა ეს რელიგია, რომელიც არის დარეგისტრირებული, ანუ არის მოქცეული იურიდიულ სივრცეში, სამართლებრივ სივრცეში. ანუ თქვენ ალბათ გულისხმობთ სახელმწიფო რელიგიას. ჩვენი კანონმდებლობით ეს არის. მე შემიძლია პირდაპირ წაგიკითხოთ ის ცვლილება, მუხლის შეთავაზება, რომელზეც ჩვენ ალბათ დღეს უნდა ვისაუბროთ, თუ კი დრო დაგვრჩება ამისათვის. რომ ვისაუბროთ ამაზე, სასურველია, რომ მოისმინოს ტელემოყურებელმა რაზე არის საუბარი. ვიდრე არის კონკორდატში, იმიტომ რომ მართლმადიდებელი ეკლესიის ძალიან მნიშვნელოვანი როლი უკვე აღნიშნულია. რა გინდათ უფრო მეტი? მართლმადიდებლური რელიგიისა და ზოგადად ეკლესიის როლი არის აღნიშნული, კი ბატონო. უბრალოდ მე მსურს, რომ ადამიანებს, რომლებიც გამოვედით ამ ინიციატივით და ამ ინიციატივას დღეს უკვე ხელს აწერს 10,000-ობით საქართველოს მცხოვრები მთელი საქართველოს ტერიტორიაზე. ჩვენ ვსაუბრობთ საქართველოს კონსტიტუციის მე-9 მუხლში ცვლილების შეტანაზე, რომელშიც პირველი პუნქტი მიგვითითებს იმაზე, რომ საქართველოში აღიარებული და გარანტირებულია რწმენისა და აღსარებლობის სრული თავისუფლება, ყველას აქვს უფლება აღასრულოს რელიგიური რიტუალები, იმგვარად რომ მან არ შეელახოს სხვა რწმენის ადამიანთა უფლებები და თავისუფლებები, ხოლო მეორე პუნქტში ჩვენ ვამბობთ, რომ საქართველოს ოფიციალური რელიგია არის ქრისტიანული მართლმადიდებლობა, როგორც ქართული ხალხის ტრადიციულად აღიარებული რელიგია. სახელმწიფო მფარველობს საქართველოს სამოციქულო ავტოკეფალურ მართლმადიდებელ ეკლესიას და ზრუნავს მისი როლის გამტკიცებას საზოგადოებაში. აი თუ ახალი არ არის, მაშინ რატო არის ამ ხელა აჟიოტაჟი? ახალი არის ის, რომ კონსტიტუციურ დონეზე ჩვენ ვთვლით, რომ უნდა იყოს საქართველოს მართლმადიდებელი რელიგია აღიარებული ოფიციალური რელიგიად. სწორედ ამის გამო თუ კი ეს არის აღიარებული, ჩვენ მიგვაჩნია, რომ არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს და იქნება ძალიან კარგი, თუ კონსტიტუციის დონეზე, კონსტიტუციურად ჩვენი საზოგადოება საქართველოს კონკორდატი, რომელშიც ყველაფერი წერია, ბატონ გიორგი. იქ არ წერია, რომ ეს არის ოფიციალური ამ შემთხვევაში მაშინ მე თქვენ გეტყვით, რომ დეკანოზმა დავით ჩარაშენიძემ, უკაცრავად ერთი წამით უნდა დავასრულო კითხვა. დეკანოზმა დავით ჩარაშენიძემ 2 კვირის წინ ტელეკომპანია მზის ეთერში განაცხადა, რომ თქვენი ეს პოზიცია არ იყო შეთანხმებული საპატრიარქოსთან, რომ ესეთ გადაწყვეტილებებს იღებს წმინდა სინოდი და წმინდა სინოდის გადაწყვეტილება არის ის, რომ მათთვის სახელმწიფოსთან ურთიერთობის ფორმა არის მიღებული კონკორდატი და ეს არის მართლის ყველაზე მისაღები ფორმა. თქვენ რატომ გამოდიხართ იმ ინიციატივით, რომელიც არ არის შეთანხმებული საპატრიარქოსთან? ეს წინადადება არანაირად არ იწინააღმდეგება ამ შემთხვევაში საქართველოს ეკლესიის პოზიციას. ეს ცვლილება მთლიანად არის გამშვალული იმ სულისკვეთებით, რომელთაც მომზადდა საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიასა და საქართველოს სახელმწიფოს შორის ხელშეკრულება, ეგრეთ წოდებული კონკორდატი. აქ საუბარია იმაზე, რომ ამ ხელშეკრულებაში ასახული სულისკვეთება აისახოს საქართველოს კონსტიტუციაშიც. ჩვენ ვთვლით, რომ საქართველოში მართლმადიდებელ ეკლესიას ჰქონდა და შეიძლება გაუჩნდეს მომავალში სერიოზული პრობლემები და ამის თქმის საფუძველი გვაქვს. მათ შორის შემიძლია გითხრათ, რომ არა მარტო ამ მოქმედ საქართველოს ხელისუფლებას, არამედ სხვა მომავალ საქართველოს ხელისუფლებებს შეიძლება გაუჩნდეს ცდუნება კვლავ დაიწყოს სერიოზული შეტევა და კვლავ დაიწყოს სერიოზული მადისკრედიტირებელი კამპანია საქართველოს ეკლესიის მიმართ. რამდენადაც და რადგანაც იყო მე გეტყვით, საქართველოს ხელისუფლება ქართული ეკლესიის როლი ქართულ საზოგადოებაში. თქვენ ასე ამბობთ, და შეუქმნათ მის სიძლიერეს კონსტიტუციური გარანტიები. ჩვენ ვთვლით, რომ ამისთვის აუცილებელი არის კონსტიტუციური გარანტიის ასახვა. საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას აქვს გაცილებით უფრო მეტი გავლენა და ავტორიტეტი, ვიდრე თქვენ პოლიტიკურ პარტიას. პატრიარქს აქვს გაცილებით უფრო მეტი ავტორიტეტი და გავლენა, ვიდრე პირადად თქვენ. რაში ჭირდება საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას ქრისტიან-დემოკრატიული პარტიის დაცვა და მისი დახმარება პრომოუშენში? მე გეტყვით ერთ ამის, რომ ჩვენი დაცვა და დახმარება კი არ ჭირდება, ჩვენ ყველას გვიცავს ჩვენი ეკლესია და ჩვენი რწმენა.
მაგრამ ქართულ ეკლესიას თანადგომა სჭირდება არა მარტო ჩვენი პოლიტიკური მოძრაობის და ორგანიზაციის, არამედ ნებისმიერი ქართველის, რომელიც თვლის, რომ დღეს ქართული ეროვნული ინტერესების გიორგი, უკვე 80% საქართველოს მოქალაქე აქ არის ზუსტად დამარხული ძაღლის თავი, რომ ეს არის ზუსტად აქ არის ძაღლის თავი დამარხული. რატომ დაიწყო შეტევა თავის დროზე ეკლესიას? სწორედ იმიტომ, რომ შეტევა დაიწყო, მოდი დაგვიკონკრეტეთ, ძალიან საინტერესოა. ერთადერთი საზოგადოებრივი ინსტიტუტი საქართველოში, რომელიც ჯერ კიდევ არის შენარჩუნებული და ყოველთვის იქნება და რომელიც სარგებლობს საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის ნდობით და ავტორიტეტით, ეს არის სწორედ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია. ეს გახდა საბაბი იმისა, რომ საქართველოს ხელისუფლებამ, ვარდების ხელისუფლებამ დაიწყო პირდაპირ და აშკარა შეტევა თავის დროზე საქართველოს ხელისუფლებას. ამის ფაქტები იყო დისკრედიტაციის მცდელობა და შიდა ფრაქციული წინააღმდეგობების გაღვივება საქართველოს ეკლესიაში. მცდელობა იყო, რაც დამთავრდა დანარჩენი დოკუმენტური ამის თაობაზე ღია მსჯელობები მიდიოდა და ღია საუბრები მიდიოდა თავისუფლების ინსტიტუტის საქართველოს ხელისუფლების შეტევა ეკლესიაზე. თავად ირაკლი ოქრუაშვილი თავის მინისტრი ღიად საუბრობდა არსებულ გეგმაზე, რომელიც სპეცსამსახურებში მუშავდებოდა და ეს გეგმა ხორციელდებოდა ზუსტად იმ თანმიმდევრობით, რაზეც იყო საუბარი. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ. მე ირაკლი ოქრუაშვილი არ არის მტკიცებულობა. დაინგრა რომელ ეკლესიაზე ვაყარებთ? ჯვარი მოხერხე საქართველოში. ბატონ გიორგი, ეკლესია მოდი მაშინ ჩვენ ყავს ხელისუფლება, არა ბატონ გიორგი, შეურაცხყოფა მიეყენა ეკლესიას. საქართველოს მოსახლეობას ერთხელ უკვე შეეშალა, როდესაც აირჩია ხელისუფლება, რომელსაც შეეძლო 21 საუკუნეში დაინგრია ეკლესია. ბატონ გიორგი, მოდი მაშინ სახალხო დამცველს არც ერთხელ ვარ დაზღვევლები იმისაგან, საქართველოს მოსახლეობამ ერთხელ დაშვებული შესწავლა მეორეჯერ არ შეიძლება გაიმეოროს და არ აირჩიოს ისეთი ხელისუფლება, რომელიც კვლავ გაიმეორებს ასეთ პასუხი არ აქვს. კითხვა დამამთავრებელად. სახალხო დამცველს ენდობით? რა თქმა უნდა ენდობით. მაშინ სახალხო დამცველის მოხსენებაშია ზუსტად დაწერილი, რომ აი ეს ეკლესია, ის ადგილი არ იყო ეკლესიის ფლობელობაში. ასე რომ მშენებლობა იყო უკანონო, შესაბამისად დანგრევაც იყო უკანონო. თუმცა ამის შემდეგ მოხდა შეთანხმება ხელისუფლებასა და ეკლესიას შორის. იქ აიგება ეკლესია და გარდა ამისა აჭარაში 11 მშენებარე ეკლესია და ძალიან ბევრი მიწები გადაეცა საპატრიარქოს. ანუ თქვენ რას გააკეთებთ იმაზე მეც, რასაც საქართველოს ხელისუფლება უკვე აკეთებს? მე არ გავაკეთებ, გააკეთებს ეს კონსტიტუციური ცვლილება, რომელიც შევა ძალაში. ეს კონსტიტუციური ცვლილება უკვე არსებობს. თქვენ ოფიციალურად არ არსებობს საკონსტიტუციო შეთანხმება. სახალხო დამცველისგან განცხადებასთან დაკავშირებით ჩემი პასუხი მოგესმენთ. აქ არის ღირებულებითი განსხვავება, მათ შორის როგორც ჩანს ჩვენ შორისაც. მე მიმაჩნია, რომ საუბარი რაღაც იურიდიულ დეტალებზე, რომელიმე ტერიტორიის მფლობელობასთან დაკავშირებით, როდესაც ანგრევენ ნაკურთხ ეკლესიას, ზედმეტია. აქ არის ღირებულებითი განსხვავება. იქ სადაც მიეყენებენ არა უბრალოდ მშენებარე, არამედ ნაკურთხ ეკლესიას. ბულდოზერს და სხვა შორის ძალიან საინტერესო ფაქტი იყო, როდესაც მაჰმადიანი ტრაქტორისტი იჯდა ამ ტრაქტორზე და არ იცოდა რისთვის აიყვანეს იქ როცა ნახამ რისთვისაც მიიყვანეს, გადახტა და გაიქცა და მე ერთ სპეცნაზელს დაანგრევინეს ეს ეკლესია. ხო, ეს ძალიან საინტერესო ფაქტია. როდესაც ეს ხდება საქართველოში, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ვართ ვალდებულები ორმაგი ყურადღება და სიფრთხილე გამოვიჩინოთ ამ მიმართულებით მომავალში. სწორედ ამის გამო არის აუცილებელი, რომ კონსტიტუციური გარანტიებით საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ფუნქცია და როლი ქართულ საზოგადოებაში იყოს განმტკიცებული. ამ შემთხვევაში სწორედ ამის გამო ჭირდება. ბატონო გიორგი, ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიას არანაირი კონსტიტუციური გარანტიები არ დაჭირვებია იმისათვის, რომ 100 წლების განმავლობაში ძალიან სერიოზული შემოტევებისთვის გაეძლო. ცოტა ამპარტალნობა და გულუბრყვილობა ხო არ არის პოლიტიკოსების მხრიდან, ვინც არ უნდა იყოს ეს მის იმიჯზე ზრუნვა და მისი დაცვა. ეკლესიის იმიჯზე ან მისთვის პრობლემების შექმნა. იქნება ნაციონალური მოძრაობა თუ ფორმულირება ეკლესიის იმიჯზე არ ამზრუნავს ამ შემთხვევაში ღმერთმა დაგვიფაროს. მე პირიქით გეტყვით. დაცვა არის თითოეული ჩვენგანის მოვალეობა. დაცვა არის თითოეული ჩვენგანის მოვალეობა. ეს შედის ჩვენს ეროვნულ ინტერესებში, სახელმწიფო ინტერესებში. რადგანაც მე მგონია და დარწმუნებული ვარ ამაში, რომ საქართველოს წინ აქვს კიდევ ძალიან ბევრი პრობლემა, გადასაწყვეტი მოსაგვარებელი. ამისთვის არის აუცილებელი. ან ვინც არის მართლმადიდებელი იყოს პატიოსანი მორწმუნე. და არა იმაზე პრეტენზია, რომ მას ჩვენ საუბრობთ როგორც საზოგადოებრივ ინსტიტუტზე. საზოგადოებრივი ინსტიტუტი, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია, საქართველოს ხელისუფლებისაგან აღმოჩნდა სამიზნედ.
ეს პერიოდი თითქოს განვლილია, მაგრამ ის რაც მოხდა ერთხელ, აღარ უნდა განმეორდეს არასოდეს. სწორედ ამიტომ, სწორედ თუნდაც პრევენციისთვის, საქართველოს კონსტიტუციაში უნდა იყოს შესაბამისი მუხლები, სადაც ქვეყნის ოფიციალურ რელიგიად იქნება აღიარებული მართლმადიდებლური რელიგია და მე გეტყვით მეც რომ ეს არ არის რაღაცა განსაკუთრებული სიახლე ჩვენი სინამდვილისთვის. ევროკავშირის წევრი არაერთი ქვეყანა თავის კონსტიტუციაში ამით იწყებს საერთოდ, მათ შორის იგივე ნორვეგია, მათ შორის დანია, სხვა ქვეყნები, რომლებიც გამოირჩევიან თავიანთი სხვა ისტორიული გამოცდილება და ისტორიული გამოცდილების თვალსაზრისით თუ ვისაუბრებთ, ჩვენ არანაკლები საბაბი გვაქვს. არანაკლები საბაბი გვაქვს საიმისოდ, რომ არ გვეხატებოდეს, არ გვწვენოდეს მithumedes ჩვენი რელიგიის ოფიციალური რელიგიად აღიარებას. და იქ აქვს სხვა ფუნქცია, სოციალური ფუნქცია აქვს ეკლესიას ამაზე შეგვიძლია. რა პრობლემას ხედავთ იმაში, რომ ოფიციალურ რელიგიად გამოცხადდეს? პრობლემას იმაში ხედავთ. ხედავთ რა იმ პრობლემას? მნიშვნელობა ვერ გაიგეთ ამის აგიხსნეთ ერთ მარტივ რაღაცას. ეს ამ საფრთხის შეგრძნება აკმაყოფილებს კონკორდატი ის რომ თქვენ ამ თემით манипуლირებთ, ეს ნიშნავს რომ თქვენ უკვე იყენებთ ავტორიტეტს, ეკლესიის ავტორიტეტს და თქვენი ინტერესებისთვის იყენებთ ამას და არა ეკლესიას იცავთ. ნიშნავს თუ არა ამას? ეკლესიის ავტორიტეტის გამოყენებას ვერავინ მოახერხებს და ჩვენ პირიქით ვამბობთ რომ ეს არ უნდა დარჩეს ერთი რომელიმე პოლიტიკური მოძრაობის ან ადამიანის ინიციატივით. ჩვენ მოუწოდებთ მათ შორის სხვა ოპოზიციურ გაერთიანებას, თუნდაც სახელმწიფო პარტიას, ყველა პოლიტიკურ დაჯგუფებას, შემოუერთდნენ ამ ხელშეკრულებას, უпроსტորეთ ამ საკონსტიტუციო ცვლილებების ხელმოწერას დარწმუნებული ბევრი შემოერთდება. ეს არ გახდება ასეთი აჟიტირების საგანი. მე მაჩნია რომ შეგნებულად ხდება ამ თემის პროვოცირება იმისათვის რომ რაღაცა ტიპის манипуляციებზე იყოს საუბარი. არა ბატონო, პრობლემა არ არის. ამას უნდა ერქვა ჩვენი ინიციატივა. საქართველოში მართლმადიდებლური რელიგია უნდა აღიარებული იქნეს ოფიციალურ რელიგიად და მე ვთვლი, რომ ქრისტიან-დემოკრატების პოლიტიკაში მოსვლის ერთ-ერთი მთავარი მიზანი ამით იქნება შესრულებული. გიორგი, თქვენ ამბობთ, რომ თავისუფალი საზოგადოება არის თქვენთვის ამოსავალი წერტილი. თავისუფალი საზოგადოება, სადაც არაპოპულარული მოსაზრებები, არაპოპულარული აზრები არის დაცული. თქვენ ამბობთ პარალელურად, რომ ბრძოლას უცხადებთ ათეისტებს. ათეისტებს არ აქვთ ამ ქვეყანაში არსებობის უფლება. თავისუფალ საზოგადოებაში აქვთ თუ არა ათეისტებს? ჩვენ არ გვითხოვს, რომ ბრძოლას ხმალით და מחვილით უცხადებთ. ჩვენ თვლით, რომ რას დიდი განსხვავება არის. მაშინ ჩემ გასწავლება თქვენ ნამდვილად არ გჭირდებათ. საუბარია იმაზე, რომ ჩვენ თვლით, რომ მებრძოლი ათეისტების ადგილი, თუნდაც ჩვენ საგანმანათლებლო სისტემაში, სადაც მათ ჩვენი შვილების ბედი ავალიათ, ადგილი არ არის. ამიტომ ჩვენ ვეცდებით, რომ საქართველოს არა როგორ გეკადრებათ, ეს არც არავის უთქვავს და მე გეტყვით მეც, რომ ამ შემთხვევაში ყველა მორწმუნე სხვა სარწმუნოების და აღსარებლობის მქონე ადამიანისთვის საქართველოში ისტორიიდან არის ძალიან კარგად ცნობილი, რომ ყველა ეროვნული და ყველა რელიგიური უმცირესობის უფლებები საქართველოში ყოველთვის ყველაზე მეტად იყო დაცული სწორედ მაშინ, როდესაც საქართველოს სახელმწიფო იყო ძლიერი და ქართული მართლმადიდებელი ეკლესია ძლიერად იდგა ფეხზე. ეს კითხვები არ აქვს სხვა სარწმუნოების ადამიანებს. ძალიან საინტერესო აგნოსტიკოსების მიმართ რა პოზიცია აქვს? ბრძოლას უცხადებთ თუ არა აგნოსტიკოსებს? ანუ ადამიანებს, რომლებიც არც ადასტურებენ და არც უარყოფენ ღმერთის არსებობას. ასეთ ტიპის ბრძოლას ჩვენ ახლა ხმლითა და מחვილით არავის უცხადებთ, მაგრამ ჩვენ ვართ წინააღმდეგნი აგრესიული პროზელიტიზმის, რომელზეც სხვათა შორის ევროკავშირის მთელ რიგ სახელმწიფოებში არის მიღებული შესაბამისი ნორმატიული აქტები და ამ შემთხვევაში საქართველოს არ უნდა იყოს გამონაკლისი, ჩვენ უნდა მივცეთ საშუალება და ეს მოვალეობა არის ჩვენი ყველა ტრადიციულ რელიგიას არსებობის და აღსარებლობის. ჩვენი გადაცემის დრო იწურება. მე თქვენს პროგრამაში არის ესეთი რამ დაწერილი, რომ ტრადიციული ქართველია თქვენი თავარი ობიექტი. რას ნიშნავს? ანუ ქართველები, რომლებიც საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც არიან სხვა ეთნიკური კუთვნილების, არ აინტერესებს თქვენ პარტიას? არა თუ აინტერესებს. ყველგან არის პროგრამაში, არსად ერთი სიტყვაც არ არის ნათქვამი საქართველოს მოქალაქეებზე, სხვა ეთნიკური წარმოშობის ადამიანებზე. ტრადიციულ ქართველზე კეთდება მხოლოდ აქცენტი. რატომ ეს არის შეცდომა, რომელიც გაიფარა მთელი მუხლი, სადაც საუბარი არის ეროვნულ უმცირესობებთან, რელიგიურ უმცირესობებთან ურთიერთობაზე. მე რამდენიმე დღის წინ გახდით ხულოს რაიონში აჭარაში, ვიყავი რამდენიმე სოფელში, ვესაუბრე რამდენიმე რელიგიურ ლიდერს, მეჩეთში ჰქონდა შეხვედრები და მე მათგან არ უმისმენია რაიმე ტიპის ისეთი კითხვის ნიშნები, რომელიც რაიმე პრობლემას შექმნიდა. პირიქით, მათ ძალიან კარგად ესმის, რომ საქართველოში მართლმადიდებელი რელიგიის სიძლიერე დიდწილად განაპირობებს სხვა ყველა ტრადიციული აღსარებლობის
ქართლის და კიდევ ერთი ადამიანებისთვის ძალიან სრული მოკლედ, გარანტიების ძალიან შექმნას. მოკლედ. რას იცით ისე რა მითხრა? ტრადიციული ქართველი და რას ისე სტერილური ქართველი? სტერილური ქართველი არის ისეთი ქართველი, რომლის შექმნასაც ტესტი ხომ არ აქვს, როგორ უნდა დაადგინოს ტრადიციული მე ქართველი ჩვენს და კრიტერიუმებს და სტერილური თქვენ თვითონ ქართველი. მოაქციეთ რომელიმე მიმართულებით, რომელ ფორმაში და შინაარსით ჩაჯდებით. სტერილური ქართველი არის ისეთი ქართველი, რომლის გამოყვანასაც ჩვენი ხელისუფლება ვარდების რევოლუციის შემდეგ ზედმიწევნით ცდილობდა და არ გამოუვიდა. დამთავრდა ეს პერიოდი და აღარც არასოდეს გამოვიდა. ესე იგი, ტრადიციული ქართველი ეს ნიშნავს მორწმუნე, განათლებულ და შრომელ ადამიანს. ხელისუფლების მიმდევარი ყველა ადამიანი სტერილური ქართველია. არა, ეს თქვენი ინტერპრეტაცია არა, არის. მაშინ მე თქვი სულ სხვა რომ ახალი ქართველის შექმნის მცდელობა დამთავრდა კრახით. ეს არ მოხდება. ამ თემაზე ჩვენ ვისაუბრებთ უფრო მოგვიანებით, უფრო სწორად სხვა გადაცემაში სამწუხაროდ ჩვენ დრო ამოიწურა, ეს იყო გიორგი თარგამაძე, ძალიან დიდი მადლობა იმისათვის რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. გიორგი მოუწონებისთვის.